მეგობრებო, მინდა გაგიზიაროთ ჩემი სასიხარულო ანბოქსინგი და რა ხდება აქ? ეს არის ჯგუფი ურსას საჩუქარი. ჯგუფი ურსას წევრმა გიორგი გრიგალაშვილმა გააკეთა კონკურსი სოციალურ ქსელში და მივიღე ამ კონკურსში მონაწილეობა. თამაშდებოდა ჰუდი და კეპი. მოვყევი ჩემი ისტორია, ჩემი გულის ნადები და ავღმოჩნდი გამარჯვებული. ზოგადად მართლა არ მქონდა იმის იმედი, რომ გამარჯვებული ვიქნებოდი, უბრალოდ მომინდა რომ კომენტარი დამეწერა და დავტოვე. ზუსტად ამ კომენტარის საფუძველზე ვარ სამიდან ერთ-ერთი გამარჯვებული. ყველა დანარჩენ ორ გამარჯვებულსაც, რა თქმა უნდა, ვულოცავ ამ გამარჯვებას და მე განსაკუთრებულად მიხარია. ეხა მოდით ვნახოთ რა დევს აქ. ეს არის კეპი. ძალიან მაგარი კეპია, ძალიან მომწონს. შესაძლებელია ზომაზეც დაყენება. ანუ მოვირგებთ ძალიან კომფორტულად. აი ასეთი. კიდევ არის ჰუდი. ა ბატონო, ძალიან მაგარი ჰუდია. ძალიან მომწონს, მაგრამ მართალია ეხლა ამ კეპსაც და ამ ჰუდსაც ოჯახის წევრები გადაინაწილებენ. უი, აქ კიდე რაღაცაა. ამას ნამდვილად არ ველოდი. ეს კიდევ ერთი საჩუქარი. ეს უკვე სიურპრიზი გამოვიდა, იმიტომ რომ ეს ნამდვილად არ თამაშდებოდა და არ ვიცოდი თუ მომივიდოდა საჩუქრად და ძალიან დიდი მადლობა. ეხლა მოვისინჯოთ ჰუდი როგორ იქნება ჩემს ტანზე მორგებული. ესეც ჰუდი მეგობრებო. ძალიან მომწონს, ძალიან კარგია. აი ძალიან მომეწონა მართლა ძალიან დიდი მადლობა და მინდა გითხრათ რომ ამბობენ ამ ქვეყნად ყველაფერი ხდება და რასაც ინადრებ აგიხდება, ხო და? აი მეც ვინადრე და გავიმარჯვე. ძალიან დიდი მადლობა გიორგი გრიგალაშვილს, წარმატებებს ვუსურვებ ჯგუფს, მას და უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ. მიყვარხართ!.